გეყვებით ქართულ ბიზნესზე, რომელსაც ზოგენის მეორე მხარეს ამერიკის შეერთებულ შტატებში მყარად აქვს ფესვები გადგმული. სად შეიძლება ამერიკაში ქართული ღვინის გემოვნება? ამის შესახებ საერთაშორისო კულინარიული ონლაინ ჟურნალი Food and Wine დიდი ხნის წინათ წერდა და სტატიაში ქართულ რესტორანზე საფერავზეც იყო საუბარი. სტატიის ავტორი რესტორანს სასე ახასიათებს. შტატებში მდებარე ამ რესტორანს ქართული წითელი ღვინის მთელი განყოფილება აქვს. საფერავი აქაურებისთვისაც ისევე ახლობელი სიტყვაა, როგორც ქართველებისთვის. დღეს საქმიანი დილა სტუდიას შტატებიდან დროებით საქმიანი ვიზიტით დაბრუნებული რესტორნის მფლობელი სტუმრობს რესტორანის საფერავის დღევანდელ რეალობაზე და წარმატებაზე ჩვენი სტუმარი თინა ქააძე მოგვიყვება. მოგესალმებით. მოგესალმებით და მადლობა, რომ მომწვეთ. მადლობა მოგზანებისთვის, თინა. ხო, დღეს როგორ მიდის საფერავის საქმეები? მოდი ამით დავიწყოთ და მე ცოტა შესავალს გავაკეთე ჩვენს ბიზნესზე. დაახლოებით წელიწადნახევარს წინ დავიწყეთ, ეს იყო ამერიკული სტრაფიკების ობიექტი. გამოცდილება იმდენი არ გქონდა ჩვენ ამ სფეროში, ხარ დღეს რასაც ვხედავ, ანუ ამას ჭირდება ძალიან დიდი გამოცდილება და დავიწყოთ ეს ბიზნესი, ანუ ჩვენ გვეგონა რომ ვიცოდით, მაგრამ პროცესში, უკვე ბიზნესის პროცესში იმდენი ნიუანსია, რომ გიწევს რაღაცების შეცვლა, გადახალისება. აქედან გამომდინარე, დაახლოებით ერთ წელიწადში ჩვენ უკვე დავიწყოთ ქართული საჭმელების დამატება. ეს იყო აჭარული ხაჭაპური, რომელიც იყო ამ დროისთვის ამერიკაში ცნობილი და ვნახეთ, რომ ეს ქართული სამზარეულო მუშაობს ამერიკაში და ამის შემდეგ დაახლოებით ალბათ ორი თვის განმავლობაში ნელ-ნელა ვამატებდით სხვადასხვა კერძს. იანვარში ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შეგვეცვალა კონცეფტი სრულიად და ეს გახდა ქართული სამზარეულო, მაგრამ პროცესებიდან გამომდინარე იგივე ნებართვის აღება ეს ყველაფერს, ამ ყველაფერს დაჭირდა ისევ რამოდენიმე თვე, დაახლოებით ერთი კვირის წინ შევცვალეთ სახელი და ეს გახდა საფერავი. ავიღეთ ლიცენზია ღვინის და ლუდის და დღეს ჩვენთან საფერავში შეგიძლიათ აგემონოთ ძალიან ბევრი არა, მაგრამ უამრავი სახის ღვინო და თითქმის 95% სამზარეულო არის ქართული. შუაგულ მანჰეტენზეა, ხო? კი, მე-14 სტრიტზე, ძალიან ახლოს იუნიონ სკვერთან, ეს არის ადგილი, სადაც ძალიან ბევრი ტურისტი იყრის თავს და ერთ-ერთი ისეთი ტურისტებისთვის ხალხი ცენტრალური ადგილია. თინა, ადგილობრივი რეგულაციებიდან გამომდინარე, ანუ ახლა რასაც უყურებთ, გამოდის, რომ სტრაფიკობის ობიექტიდან შიფტს რო აკეთებ ჩოვლებრივ რესტორანზეც, ან მით უმეტეს ალკოჰოლური სასმელების გავყიდვა, ამასაც ლიცენზია ჭირდება შეერთებულ ალკოჰოლი რომ გავყიდოთ, დიახ, ანუ არის ორი ტიპი. ეგ ვიცოდი ალკოჰოლზე და ჩოვლებრივ რესტორანზე ალბათ არა, ხო? არა. არანაირი, ანუ თავარია შენ კონდეს ლიცენზია, ეს არის კვების სფერო და არანაირი ლიცენზია მეტი არ ჭირდება ამას. შეგვიძლია თუ არა თქვა დღეს, რომ საფერავი დღეს არის სრულად ქართული? დაახლოებით 95%, ანუ სამზარეულო არის ქართული. ჩვენ გვაქვს ბურგერი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული, მაგრამ ბურგერში თვითონ ვიყენებთ ქართული ტიპის სუნელებს, ანუ ჩვენ ვამზადებთ პურსაც, ჩვენ ვამზადებთ ხორცს, ყველაფერს აბსოლუტურად ვამზადებთ ადგილზე. ჩვენთვის ხარისხი არის ძალიან მნიშვნელოვანი და იგივე ბურგერი, ახლა მე საქართველოში დიდი ხანი არ ყოფილვარ, მაგრამ ძალიან პოპულარულია აქაც, სადაც გავედი, ანუ დავაგემონე ქართული სამზარეულო, თითქმის ყველა რესტორანის თავაზობს ანუ ბურგერს. აქ კი, საქართველოში. კი. საქართველოს ბურგერია. კი. მაინც ყველაზე მოთხოვნადი ბურგერი არის საქართველოს სამზარეულოდან თუ გამოირჩევა? აი, დაახლოებით, აი ზუსტად რებრედიგი რო დავიწყეთ, მაშინ დავიწყე ამის ძალიან დეტალურად განხილვა. ყველაზე მოთხოვნადი არის ხინკალი, შემდეგ არის აჭარული ხაჭაპური და აი დაახლოებით 10-ში შედის ბურგერი, მაგრამ ყველაზე მოთხოვნადი არა. ქართული სამზარეულო არის ის, რაც ხალხმა არ იცის. ჩვენთან აი ხშირად მეკითხებიან, ვინ დადის უფრო? ყველა დადის. ალბათ უფრო 50% ვიტყოდი, ქართველები, უკრაინელები, რუსები, პოლონელები, ის ვინც იცის ქართული სამზარეულო, მაგრამ ძალიან ბევრი ჩინელი დადის, იაპონელი, ამერიკელი, ანუ აი ზუსტად ვინდაც ყველა დადის ალბათ. ანუ ადგილიდან გამომდინარე. ზოგადად რა ხდება ქართული სამზარეულოების კუთხით შეერთებულ შტატებში, ანუ ეს რაღაცა ვირუსული გაპოპულარულება და ბევრი სამზარეულოს გახსნა ისევ სახეზეა თუ მინელდა? არა. და აი, რა ვითარება ამ ხრივ მომენტში? არა, ისევ აქტუალურია, რატომღაც, არ ვიცი რატომ, მაგრამ ეს სანამ ამ ბიზნესს დავიწყებდი, მე მეგონა რომ ეს იყო ძალიან მარტივი.
Ай, тахлоებით ბოლოს 3 თვის განმავლობაში ძალიან ზრდადია ეს ბიზნესი, ან ჩვენიდან გამომდინარე საუბრობ ამას. Და ეხა ვნახეთ შედეგი. წელიწად ნახევრის შემდეგ ეხა ვნახეთ შედეგი. Კიდევ რა გეგმებით ხართ წარმოგიდგენი და რა თქმა უნდა გვინდა რომ გავიზარდოთ. Საფერავი არის ძალიან პატარა. ხშირად გვაქვს ქსელს გულისხმობ თინა. ეს არის მიზანი. ეს არის მიზანი და გვინდა უფრო დიდი ადგილი, სადაც საფერავი უფრო შესთავაზებს, უფრო მეტ ქართულ ღვინის სახეობებს შესთავაზებს. ჩვენი ფართიდან გამომდინარე დაინტერესება არის ძალიან დიდი, იგივე საქართველოსთან, იგივე ამერიკაში, სადაც არიან ქართული ბიზნესები, რომლებიც არიან დაკავებული ღვინის იმპორტით, გვიკავშირდებიან, მაგრამ ჩვენ ყველა ღვინო ვერ შევიტანთ ფიზიკურად, იმიტომ რომ ადგილი არის პატარა. ჩვენი შემდეგი გეგმა არის გაზრდა, რა თქმა უნდა, და გვინდა ისეთი ადგილი, სადაც გვექნება იგივე ბანკეტების გადახდის საშუალება, უფრო მეტი სახეობის ღვინის დაგემოვნება და რა თქმა უნდა ზრდა. ანუ ღონისძიებების გამართვა. კი. სწორია. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ამერიკელებმა იციან ხარისხიც აქვთ გემოც, ხო, და სტატისტიკურადაც თუ შევხედავთ, ხა ქართველებს, ხო, ვინც მიდიან განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში, ძირითადად მაინც რესტორნე ბიზნესში შედიან შტატებშიც, მიუხედავად იმ სირთულეებისა, რაც თან ახლავს აი ამ ბიზნესის წარმოწყებას, რასაც თქვენ ისაუბრეთ. ამ ყველაფრის განმაპირობებელი რა არის? მაინც ის მოთხოვნა, რაც სტუმრობა სპინძლობის სექტორში. აი ზუსტად ეს რაც აღნიშნე, ეს მე პირველად რომ გადავედი ამერიკაში საცხოვრებლად, რატომღაც იყო ეს მითი, რომ ამერიკაში ყველაფერი მუშაობს და ყველა კვების ობიექტი მუშაობს. აი ქართველების ალბათ 80% ვინც არის ბიზნესით დაკავებული, ყველა ფიქრობს ამ სფეროზე. ეს არის ალბათ სიმარტივიდან გამომდინარე, რასაც ისინი თვლიან, სანამ ამ ბიზნესს დაიწყებენ. მაგრამ მარტივი ნამდვილად არ არის. აი ჩვენ შემთხვევაში ერთი ადამიანის რივიუც კი ძალიან მოქმედებს და ყველა ფიდბექს განვიხილავთ ჩვენ სტაფთან ერთად, ან ვერ ვიტყვი რომ ეს მარტივია, მაგრამ დაინტერესება დღესაც არის, იმიტომ რომ ჩვენთან არაერთი ადამიანი მოდის და ეს ნაცნობობით, მეგობრობით და გვეკითხება ბიზნესის. ძინა გუნდი ქართულია? ყველა ქართველი მუშაობს ჩვენთან. რაც არის ამერიკაში ქართველები. მე ვთვლი რომ ქართულ სამზარეულოს ისე ვერ გააცნობს სხვა ადამიანს, როგორც ქართველი, იგივე კულტურას. იქ რომ მოდის ჩვენთან ადამიანი, რომ კითხულობს ქართულ საჭმელზე, გეკითხება კულტურაზე, სად არის საქართველო და ეს არის ძალიან ჩვეულებრივი ტურისტული გაცნობიტი ინფორმაცია ჩვენგან. მოდის ბრუნდებით? დღეს ბრუნდები ამერიკაში. აუშვიცზე დავრჩით და გაგოგებინით საფერავის წარმატებები და მადლობათ თქვენ ყველაფრისთვის, მადლობა მოგზანებისთვის. თინა ქააძე, ქალბატონებო და ბატონებო, რესტორანი საფერავი შეერთებულ შტატებში, მანჰეტენზე, მისი მფლობელი არის და მინდა მას მადლობა უთხრა მოგზანებისთვის და წარმატებები უსურვებ.